მეტიდან 25 წლამდე ახალგაზრდა ხარ და გაეროს მუშაობის სპეციფიკა გაინტერესებთ. თუ სამოქალაქო აქტივობებში აქტიურად ჩართული ხართ, მაშინ ეს პროექტი ნამდვილად თქვენთვისაა. არასამთავრობო ორგანიზაცია მრავალეროვანი საქართველოს დემოკრატიული ღირებულებების გამტკიცებისათვის პროექტს სახელწოდებით გაეროს ასამბლეა საქართველოში უკვე მეორე დახორციელებს, ამჯერად ბათუმში. რიტა პროკოპენკო, არასამთავრობო ორგანიზაცია მრავალეროვანი საქართველოს დემოკრატიული ღირებულებების გამტკიცებისათვის ხელმძღვანელი. არასამთავრობო ორგანიზაცია მრავალეროვანი საქართველოს დემოკრატიული ღირებულებების გამტკიცებისათვის ძირითადად ემსახურება კულტურულ საგანმანათლებლო პროექტებს, როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ. ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელსაც ორგანიზაცია ახორციელებს, ეს არის გასვლითი ღონისძიებები ნიუ-იორკში, ნიუ-იორკის გაერო შტაბ-ბინაში, ჟენევაში, ჟენევის გაერო შტაბ-ბინაში, სადაც ახალგაზრდები დელეგატის სტატუსით ესწრებ გენერალურ სესიებს და მათ შორის მოდელირებულ სესიებს. ღონისძიება, რომელიც ამ ეტაპზე ქალაქ ბათუმში და თბილისში ტარდება, გახლავთ გივე მოდელი ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად სტუდენტთა თვითმმართველობის გუნდი აქტიურად მუშაობს, რომ პროექტი წარმატებულად განხორციელდეს ბათუმშიც. ძალიან დიდი გამოხმაურება აქვს და 400-მდე დელეგატი უკვე დარეგისტრირებულია. პროექტის ფარგლებში პროგრამას კრიტერიუმები ჩერჩეული ახალგაზრდები დელეგატის სტატუსით დაესწრებიან. 15-დან 25 წლამდე დელეგატები შეირჩნენ ღონისძიების დასასწრებად. ვუშვებთ ასევე გამონაკლის და უფრო პატარა ასაკიდან, მე ვგულისხმობ 13-14 წლიდანაც დაისშვება, მხოლოდ მსგავსი ასაკის აპლიკანტები უნდა იყვნენ ძალიან კვალიფიციურები, რომ პროექტს დაესწრონ. ბათუმი პროექტს 8-დან 10 მაისის ჩათვლით უმასპინძლებს. უჩა აბრამიშვილი, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობის წევრი. ამ პროექტში არის ჩართული ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობა. პირველი დღე არის სასტუმრო ჰილტონში, 8 მაისს დახსნა გაეროს ასამბლეის, სადაც 400-მდე დელეგატი ყოფილა დარეგისტრირებული და მათ მიესალმება მთავრობის წარმომადგენლები, ისევე საქართველოს წარმომადგენლები. მეორე დღე არის უკვე დაწყებული ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში ტრენინგ სემინარი. გაეროს შესახებ ჩატარდება ემიტირებული ფონები. მესამე დღე უკვე ღონისძიების და პროექტის არის ვიზიტები სხვადასხვა სამინისტროებში. დელეგატებს აქვთ საშუალება საერთო პროექტის აეროდრომის პროექტი გამოიტანონ და ის პროექტები დაფინანსდება აკოსი არის ოდენობით და შემდგომ უკვე ყველა მონაწილე დაჯილდოვდება 10 მაისს მოეწყობა საზეიმო ცერემონიალი და ყველა მონაწილეს გადაეცემა ორენოვანი სერტიფიკატი.